პატარა, ჩემო პატარა გოგონა, ჩემო პატარა იმედო, ჩემო პატარა. ლელა, ელა, ლელა, სტელა, ახ ბელა, ეხ ელა, ოხ ლელა, უ სტელა, გენაცვალეთ დროს ყველა ნელა, ჩემ გულში ისევ ძალიან ნელა, თურმე შენ გაგჭირდება შველა, ძალიან მიყვარს რომელი? ყველა, დაბადელი ოდელია ნელა, თუ ჩემი გასულზე მათრობელა, დედალი ხარ მე კი შენი მელა, ქალი იყავ თუ გინდ გერქვას გელა. მე მიყვარს ქალები, თანთალები, ლამაზი ფეხები, ცისფერი თვალები. ამისთვის გამოგვაქვს ამდენი ვალები, ამიტომ ბანკზე მალები. გასჩერდით ამაზე, წინა თქო შენ, ერთად დავხარჯეთ ეგ მეჟდუპროჩემ. არ გინდა ამდენი ფრემლი დაგოდება, ამაღამ კიდე გველოდება. ქალს თუ ადგამ თვალს, იმას ნიშნავს, რომ დღეს საღამოს უეჭველად გარგავს თავს. მეც გიბამ ხარს და მის გვერდით მოვაგორებ მის ლამაზ და ქალს. ნელა, ქალს რომ ხედავ გული ფეთქავს ნელა, ტანზე მცირო ტვინში კიდე მცველა, საპირებლად გაჩენილ ხარ ყველა. ნელა, როდემდე უნდა მაწვალო ბელა, საჩუქრები დამიბრუნე ყველა, ღერღილი და ყველი ერთი წველა, დაბადელი ოდელია ნელა, ოცნებები გაგვიცრუებელა, ქალი ხარ თუ მართლა საწყობელა, დამიჯერე შევიყვაროთ ლელა, დაბადელი ოდელია ლელა, ჩვენო პატარა თრითინო ბელა, ამ ახალ წელს გეხვეწებით ლელა, როგორ გვინდა შტოპის ნამი პელა. Yeah! ძვირფასი ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ ალბათ ადევნებთ ალყურ ჩვენს ტელეგადაცემებს და კარგად იცნობთ ალბათ ჩვენ ახალ პერსონაჟს, ჭიათურელ დიტოს, რომელიც ცხოვრობს დგმურად ბატონ ბიძინასთან. მაშ ასე წარმოვიდგინოთ ერთი ასეთი სიტუაცია, დიტომ ეგრეთ წოდებული ნაშა ერთ საღამოს აიყვანა სახლში. გთხოვთ. გამოადგი გოგო ფეხი რომ დაგიღია პირი ჭიათურის შახტასამი და ყლაპან ბუზებს აუ მოვდივარ რა ნუწუწუნებ რა. მოდი აქ ტყუილად.